თბილისის იუსტიციის სახლს მიგრაციის საკითხებზე მიმდინარე კონფერენციის მონაწილეები ესტუმრნენ. სტუმრებმა თბილისის ფილიალი დაათვალიერეს და იუსტიციის სახლის მომსახურების სტანდარტებს გაეცნენ. იუსტიციის სახლის აღმასრულებელმა დირექტორმა ნინო ჩიჩუამ სტუმრებს განუმარტა, თუ რა სერვისების მიღება შეუძლიათ მომხმარებლებს და რამდენია ლოდინის ხანგრძლივობა. საერთაშორისო კონფერენცია მიგრაციის საკითხებში თბილისში დღეს გაიხსნა და ის ევროკავშირთან დადებული საავიზო ურთიერთობების გამარტივებასა და რეადმისიის ხელშეკრულების შესრულების მიმდინარეობას ეძღვნება. Თითქმის ყოველ დღე იუსტიციის სახლში სტუმრობთ სხვადასხვა ტიპის დელეგაციებს. ისინი ჩამოდიან და ეცნობიან ქართულ რეფორმას, რომელიც დამზადებულია საქართველოში. მათ დეტალურად გაიცნეს და შეისწავლეს, თუ როგორ ხდება 300 მეტი სერვისის მიწოდება ერთ სივრცეში ყოველგვარი ბიუროკრატიის და კორუფციის გარეშე. და შეიძლება თამამად ითქვას, რომ იუსტიციის სახლი არის ნათელი მაგალითი, თუ როგორ მოახერხა საქართველოს დაემარცხებინა ბიუროკრატია და კორუფცია. Fourth time in Georgia. საქართველოში მეოთხედ ვარ. ჩამოვედით იმისთვის, რომ ვნახოთ, როგორ განვითარდა საქართველოს საჯარო მომსახურების სფეროში. გავეცანით იუსტიციის სახლის მუშაობის სტილს თბილისსა და ბათუმში. ფიქრობ, მოლდოვამ უნდა გაიზიაროს საქართველოს გამოცდილება ამ